Cityscape Global 2023 ასე ქვია გამოფენას, რომელიც 10-13 სექტემბერს საუდის არაბეთში კომპანია Habeshi Holding Group-ის ორგანიზებით გაიმართა. გამოფენაში სხვადასხვა ქართული კომპანიაც მონაწილეობდა და მისი მთავარი მიზანი კომპანიების წარმომადგენლების ერთმანეთთან დაკავშირება, კონტაქტების შეძენა, ახალი ბაზრების მოძიება და თავიანთი პროდუქციის საზოგადოებისთვის წარდგენა იყო. გამოფენაში მონაწილეობა სხვადასხვა სექტორის წარმომადგენელი, მათ შორის სამშენებლო და ტექნოლოგიური კომპანიები იღებდნენ. აღსანიშნავია, რომ Habeshi Holding Group-ი საქართველოში სხვადასხვა მსხვილ პროექტებს ახორციელებს და უახლოს მომავალში კიდევ ახალი პროექტების განხორციელებას გეგმავს. Ჩვენს კომპანიას Al Halij Real Estate Investment Groups, რომელიც ომანის სასულთნოში დაარსდა, რეგიონში რამდენიმე ფილიალი აქვს და ის ყურის ბაზრის საჭიროებებისთვის შესაფერისი საინვესტიციო შესაძლებლობების უზრუნველსაყოფად ოპერირებს. Holding ჯგუფი ასევე ბევრ მსხვილ პროექტს ფლობს საქართველოშიც და ჩვენთვის საქართველო ერთგვარი ევროპული კარიბჭეა. მომავალში მიზნად ვისახავთ, რომ საქართველოში კიდევ უფრო მეტი საინვესტიციო პარტნიორობა დავამყაროთ, რათა გალფის ინვესტორების საჭიროებები დავაკმაყოფილოთ, რომლებიც ამ ქვეყანაში უსაფრთხო პარტნიორს ეძებენ. Სულ მალევ გეგმავთ საქართველოში ვიზიტს, რათა მრავალ გარიგებასა და პარტნიორობის შეთანხმებას ხელი მოვაწეროთ. Იმედი გვაქვს, რომ ყველა გეგმას განვახორციელებთ და საქართველოში საიმედო საინვესტიციო გარემოს შევქმნით. Habeshi Holding Group-ი უკვე 7 წელია, რაც საქართველოში სხვადასხვა ბიზნეს სექტორში ოპერირებს. Იქნება ის უძრავი ქონების თუ სასტუმროების მშენებლობის პროექტები. კომპანიას პროექტები განხორციელებული აქვს თბილისში, ბაკურიანში, ასურეთში, მარაბდაში, გორში და რუსთავში. Holdings აქვს ფილიალები 7 ქვეყანაში, სადაც უძრავი ქონების, ტურისტულ და განათლების სექტორებში მუშაობთ. Ჩვენს გუნდს ყველა ქვეყანაში აღმართული აქვს ქართული დროშა და ჩვენი მიზანია, რომ საქართველოში რაც შეიძლება მეტი საიმედო და მნიშვნელოვანი ინვესტიცია მოვიზიტოთ. Ჩვენ გვინდა მადლობა გადავუხადოთ Al Halij კომპანიას, რომ გვიმასპინძლა ამ არაჩვეულებრივ გამოფენაზე საუდის არაბეთში და იმედი გვაქვს, რომ ჩვენი თანამშრომლობა დიდხანს გაგრძელდება.